მოკლედ, რო შეგვირდით ახლა, მოდი წავიკითხოთ ეს რა. წავიკითხოთ. აგერო ვართ. მოკლედ. ამოს უწება კი ანტიქრისტესთვის მომზადება ღვთისგან განდგომილი მსოფლიოს ბჭყალებში მხსნელი მსოფლიოს სამართავად მოდის. შესაძლოა იგი ხარიდან მოგვევლინოს, რათა ზედმიწევნით მიხბაძოს ქრისტესო. შესაძლოა მარტოოდენ კოსმიური სტუმრები ბჭყალებში გადმოსხდნენ დედამიწაზე ხალხის დასანახავად, რათა ბჭყალებში კოსმიური თაყვანისცემა აღასრულონ თავიანთი ბრძანებლის წინაშე. შესაძლებელია ზეცით გარდამოსული ცეცხლი ბოლო ჟამის უდიდეს დემონურ სანახაობათა მხოლოდ ნაწილი გახდესო. ნებისმიერ შემთხვევაში თანამედროვე კაცობრიობისთვის უწყება ასეთიაო: ელოდეთ ხსნას არა ქრისტიანულ გამოცხადებასა და უხილავი ღმერთის წმენაში, არამედ ციდან მოვლენილ მანქანებაშიო. და მამა გაბრიელიც ხო იზახთა რა, რომ ბოლო ჟამსო ისეთ სასწაული მოხდება, რომ ცაში არ იყო რა და ისა და აი მამა სერაფიმე იმეორე და წმინდა ეგნატე ბრიანჩანოვის მიერ 100 წლის წინათ წარმოთქმულ წინასწარმეტყველ სიტყვებს, ანტიქრისტეს სასწაულები მეტწილად გამოჩდება ჰაერიდან, სადაც სატანის მთავარი საბრძანებელიაო. მამა სერაფიმე ამგვარ რჩევას იძლეოდა. ამოს ფენომენი მართმადიდებელი ქრისტიანს მიანიშნებს მეტი სიფრთხილე და სიფხიზლე გამოიჩინოს ცხონების გზაზეო. გასაგებია? ანუ და იფიქრეთ მაგაზე რა, მამა გაბრიელის ისიც შეათვის შეა იმას ქენით და რა გამოდის, ესე იგი მაგაც მომნა იფრინონ აქ ხო და ხილათ უნდა ვიყოთ. მე მალე დაგემშვიდობებით ყველას, რა ის YouTube-დანაც გავალ.